Obieqtivis ეთერში საღამო სტუდიის დროა მე ჟურნალისტი დავით ახვლედიანი ვარ გამარჯობა. დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ანალიტიკოსი Archil Sikharulidze, რომელთანაც ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე და გამოწვევებზე ვისაუბრებთ. გამარჯობა ბატონო Archil. გადაცემა პიესის წამყვანის გიორგი გაბუნიას მიერ პირდაპირ ეთერში სკარბეზულობის ნიაღვარი მოისმინა საზოგადოებამ რუსეთის პრეზიდენტის მიმართ. Ამას მოყვა უკვე გამოხმაურება რუსეთის ფედერაციის საბჭოს წევრმა ვლადიმერ ჯაბაროვმა გააკეთა განცხადება, რომ რუსეთის საგამოძიებო კომიტეტის წინაშე უნდა გაბუნიას წინააღმდეგ სისხლის სამართლის პასუხისგებლობის საკითხი დადგეს. Როგორ შეაფასებდით მოვლენებს? საკმაოდ უნებათაღელვა მოყვა გუშინ რუსთავი-2-ის შესასვლელთან ხალხმა მოიყარა თავი და იქ უკვე ისროდნენ რაღაცებს, ნივთებს და კვერცხებს და ცოცხებს და რა ვიცი ყველაფერს. დაიძაბა ვითარება. პარლამენტთანაც მონაცვლეობით არის აქციები, მთელი 2 კვირის განმავლობაში ეს ახალგაზრდობა ითხოვდა შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომას. დღეს უკვე იქ არის ხალხი, რომელიც ეწინააღმდეგება თბილისში დაანონსებული ეგრეთ წოდებული LGBT პრაიდის ჩატარებას. თქვენი პოზიცია როგორი იქნება, რა გამოწვევების წინაშე დგას საქართველოს ამჟამად? უპირველეს დინი მადლობა დაპატიჟებისთვის. რაც შეეხება ბატონ გაბუნიას გამოსვლას, შემთხვევით მოусმინე გუშინ, იყო ჩემს იყო სრულად მოულოდნელი, როგორც მოქალაქე, ამან ჩემში ისეთი შეგრძნება გამოიწვია, როგორც მე მგონი აბსოლუტურ უმრავლესობაში მე მიმაჩნია ბატონო გაბუნიამ სიტყვის თავისუფლება კი არა დაიცვა, მე დაარღვია. სამწუხაროდ საქართველოში ბერს მიაჩნია, რომ სიტყვის თავისუფლების ბოროტად გამოყენება, მისი მერკანტილისტურ მიზნებში გამოყენება არის რაღაცა მწვერვალი პროგრესულობის, განვითარებულობის და ასე შემდეგ. სინამდვილეში ეს არ არის. ამ ადამიანო ფაქტიურად შესავალშივე განაცხადა, რომ ის წარმოადგენს ქვეყანაში ნომერ 1 არხის ნომერ 1 არხის ჟურნალისტია და დაიწყო მე ლანძღვა რუსულ ენაზე. მე არ მჯერა იმისა, რომ ეს იყო რაღაცა ერთგვარი კრეატიული ქმედება გაბუნიას მხრიდან, ვფიქრობ, ამაში იყო ჩართული ბატონი ნიკო გვარამიას და ზოგადად რუსთავი-2 ამ მხრივ არის ძალიან კარგად ჩამოყალიბებული არხი და მათ აქვს კარგად ჩამოყალიბებული, ესე იგი, პრიორიტეტები. და როცა ამ ადამიანს დაიწყო ლანძღვა გინება, ეს იყო არა ვლადიმერ პუტინის შეურაცხყოფა, იმიტომ რომ ეს ადამიანი ამას არც კი უყურებს. ეს იყო პირდაპირ შეურაცხყოფა რუსეთის ფედერაციის, მისი მოქალაქეების, მათ შორის იმ ხალხისათვის, ვინც არიზიარებს პუტინის საგარეო პოლიტიკას. მე არაფერს ვამბობ იმაზე, რომ ეს იყო დიდი დარტყმა ქართული ჟურნალისტიკისთვის და ეს იყო შეურაცხყოფა ჩვენი მოსახლეობის. იმიტომ ბატონ გაბუნიას არავის არ მიუცია უფლება, რომ ელაპარაკა საქართველოს მოსახლეობის სახელით, არავის მიუცია მისთვის უფლება, რომ დაეწყო ესეთი როგორ თქვა ბილწსიტყვაობა. საერთოდ ეს ბილწსიტყვაობის კულტურა სამწუხარო ბოლო 2 წელია ძალიან შემოვიდა ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში და ეთქობა დაიწყო სწორედ რომ აი ბასიანის დარბევის შემდეგ როცა ხალხები შეიკრიბნენ და ატომას ჩათვალეს რომ ბილწსიტყვაობა არის ერთ-ერთი გამოვლენების ფორმა. მე მესმის რომ შეიძლება შეიგინო, შეიძლება გააბრაზდნენ, მაგრამ როდესაც მთელი რიტორიკა და დიალოგი ეს არის ლანძღვა გინება, ეს უკვე აღარ არის პოლიტიკური არჩევტყობინება და ამას როგორც მე მიმაჩნია ჩვენი ევროპელი და ამერიკელი მოკავშირეები ენთუზიაზმით არ უყურებენ. იმიტომ დახვეწილი დემოკრატიაში საკითხი ნაწყდებოდეს რა დიალოგით, წყნარი ჩვენახეთ ამერიკელი მოკავშირეებიო, ასევე აგრეთვე ევგენი პრიმაკოვმა უმცროსმა, ცნობილი ევგენი პრიმაკოვის შვილიშვილი არის, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრია, სახელმწიფო სათათბიროსი, ასევე დააფიქსირა დღეს თავის პოზიცია და ეს გამოხტომა პირდაპირ ვიტყვი არ მომერიდება ამისი. მე მაგალითად სოციალურ ქსელში ჩემი პოზიციაც დავაფიქსირე, ახლა მოდაში არის თუ მიაქცევდით ყურადღებას, ხშირად უსმევდნენ ხას კოლეგიალობას და ასე შემდეგ და მე პირადად ვერ ჩავთვლი ადამიანს კოლეგად თუ ის რაღაც კრიტერიუმებს უკვე აჭარბებს და გასწდება იმ საზღვრებს, რაც შეიძლება შეფასდეს ლოგიკურად. თუ თქვათ შეიძლება განიხილოს ადამიანმა პუტინი საქართველოს მტრად, მტერთანაც არის გარკვეული ასე ვთქვათ ნორმები, როგორ უნდა ისაუბრო. ეს გინება რის მომცემია, ეს სხვა საკითხია, მე მგონი არაფრის მომცემი არ არის. მე საკუთარი მაგალითით გეტყვით, რომ მე ყოველ შემთხვევაში ვეცადე ამ მტერს ბრჭყალებში ვიძახი, როგორც მოიხსენიებენ ხშირად,
მომეცა საშუალება რომ მასთან პოლემიკაში შევსულიყავი და საკმაოდ ლაკონურად და ლოგიკურად იმ პრობლემაზე გამამახვილებინა ყურადღება და ჩიხშიც კი შემეყვანა რომ მიიღო საქართველოს სასარგებლო გადაწყვეტილება. აი კონკრეტულად ეს ეხებოდა ღვინის ემბარგოს, რაც დღეს სამწუხაროდ ონიშენკომ ცნობილმა როსპოტრებნაძორის ხელმძღვანელმა უკვე გააკეთა განცხადება, რომ თავად მიესალმება ისევ აკრძალვას, ამ ღვინისა და მინერალური წყლების აკრძალვას. გარდა პრიმაკოვისა, რომელმაც უწოდა ფსკერამდე დაცემა საქართველოსი აი ამ გაბუნიას ამ გამოხტომას, დიმიტრი პესკოვმაც გააკეთა განცხადება პუტინის პრესმდივანმა, რომ საქართველოსა და რუსეთს შორის ურთიერთობათა საბოლოო გაწყვეტით არის დაინტერესებული მესამე ძალები. თქვენ ახსენეთ ჩვენი მოკავშირე ამერიკის შეერთებული შტატები. როგორ ფიქრობთ, ხომ არ გულისხმობდა პესკოვი მესამე ძალებში სწორედ საქართველოს მოკავშირე ამერიკის შეერთებულ შტატებს? პირველი ამერიკის შეერთებულ შტატებში და ევროპაშიც არიან ძალები, რომელთაც სურთ რომ გაწყვეტონ კავშირი და არის ძალები, რომელთაც არიან მომხრე დიალოგის. ეს ყოველთვის უნდა გვახსოვდეს. არც რუსეთი, არც საქართველო, არც ამერიკა და არც ევროპა არის რაღაცა მონოლითური წარმონაქმნი. ჩვენ შევენდობთ ისიც, რომ საქართველოში არიან ადამიანებიც მიაჩნიათ, რომ რუსეთთან დიალოგი არაფრის მომცემია და არის საპირისპირო ბანაკი. ამიტომ არიან რა თქმა უნდა ამერიკაში ადამიანები, მათ შორის იყო ამის დიდი მომხრე მაკეინი ბატონი და სხვაები, რომელთაც არიან რადიკალური ფრთის წარმომადგენლები და მიაჩნიათ, რომ რუსეთთან და ჩინეთთან უნდა მიდიოს ხისტი მეთოდებით. თუმცა ამასთანავე მე ვიცნობ ძალიან ბევრი ჩემს ევროპელ და ამერიკულ კოლეგას, რომელიც ღიად ამბობს, რომ რუსეთთან დიალოგის გარეშე ჩვენ შევალთ ჩიხში და ეს არის სახიფათო პრეცედენტი. ეს პირველი. მეორე, მე მინდა რუსთავი ორზე გავჩერდე 2 წამი და მეც დავაფიქსე ჩემი პოზიცია Facebook-ზე. მე ზოგადად მეცნიერი ვარ და ეს რაღაცებს არ ვაკეთებ, იმიტომ ეს არ არის ჩემი საქმიანობა, მაგრამ ინგლისურად და ქართულადაც ვთქვი, რომ დიპლომატია სიკეთე და სხვა ყველაფერი ის რაც ქართულს ახასიათებს, მათ შორის ღირსება, უნდა ვლინდებოდეს სწორედ რომ მტერთან ბრძოლაში. არსებობს ომის წარმოების ხელოვნება, ომის წარმოების წესები და ეს წესები თუ ჩვენ არ დავიცავთ, მაშინ გადავართ ანარქიაში და ქაოსში. ის რასაც რუსთავი ორი აკეთებს და ცდილობს წარმოჩეს, ეს არის წესების გარეშე ბრძოლა. ამ წესების გარეშე ბრძოლაში ქართველები ვერ გავიმარჯვებთ. თქვენ გულისხმობთ, რომ თანმიმდევრულობა დარღვეულია. თანმიმდევრულობა, აზრი, ახლა თქვენ ილაპარაკეთ, რომ ევგენი პრიმაკოვიცთან შეხვედრით დებატში. მეც და ჩემი ვლადიმერ პუტინთან დავაზუსტებ, მეც და ბატონი, მეც და ჩემი კოლეგები 2015 წლიდან ნელ-ნელა ნაბიჯ სახალხო დიპლომატიის ფარგლებში ვაშენებდით ქართულს რბილ ძალას და ამას ვაკეთებთ. გაბუნია თავის გამოს დაიღო და ფაქტიურად დიდი წერტილი დაუსვა ამ ყველაფერს. ეხლა შეკითხვაა, საერთაშორისო დიპლომატიის თვალსაზრისით და რა მოგება ამ ყველაფრიდან? თუმცა მე მაგ ჩემი რამდენი მოსაზრება პირველი და ვფიქრობ რომ ეს მალე გაერკვევა, ჩვენ ვიცით რომ 18 ივლისს სტრასბურგის სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას რუსთავის საქმესთან დაკავშირებით და არის დიდი ვარაუდი, დადის ჭორები რომ ის მიიღებს არანიკა გვარამია სასარგებლოდ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ქიბარხალოში აქვს მიზეზები იდავოს რომ მას უკანონოდ ჩამოართვეს. რა თქმა უნდა, რუსთავი არ ხო რუსთავი 2 არამედ ნებისმიერ ახი შეეცდებოდა რომ გამოეყენებინეს და წარმოიჩინოს საკუთარი მას მედია როგორც მსხვერპლი რეჟიმს. პირველი და მეორე, მე დიდი ხანია ვამბობ და ვიცნობ კიდევაც ადამიანებს, რომელსაც მიაჩნიათ რომ რუსეთთან საერთოდ რაიმე კავშირი იყოს გაწყვეტილი. ამიტომ უნდა ჩვენ ესე იგი ჩავჭრათ ყველა ხიდი და ყველა საშუალება არის საჭირო და გასაკეთებელიც არის. მე მეჩვენა ბატონი გაბუნებს შეიძლება სწორედ ეს იყო. ამაზე მეტი არის მხოლოდ ერთი ნაბიჯი და მე მგონია ჩვენ ამას მალე მოვესწრებით, მე ვიცინასწარმეტყველის 2 წლის წინ, ეს არის რომ მალე ჩვენ დავიწყოთ რუსეთის დროშის დაწვას საქართველოს პარლამენტის წინ და დავმსგავსებით ამ ხრივ დიდბოძს ვიხდით ჩვენს მეზობელთან, მაგრამ ირანის ისლამური რესპუბლიკა, სადაც ამერიკის შეერთებული შტატების დროშას წვავენ და მე ამბობ რომ ჩვენ არ ვართ ამერიკანოფობები. არ შეიძლება დაწვა სხვის ქვეყნის დროშები, არ შეიძლება სხვა ქვეყნის პრეზიდენტს ლანძღო და მე თქვა რომ მე მიყვარს რუსები და რუსი ტურისტები ჩამოვიდნენ. ნუ და გაერკვეთ. ან ერთი ან მეორე და მე მისაუბრია ჩვენს აგრეთვე სომეხ, აზერბაიჯანელ კოლეგებთან ამბობენ რომ საქართველოს პოზიციები არის გასაგები, მაგრამ უნდა გადაწყდეს. ან ერთი ან მეორე. არ შეიძლება ვიმეოებ დაწვა ვიღაცის დროშა და მე თქვას ვარ მე რუსები მიყვარს უბრალოდ პუტინს
ბუტინი არ მოწვევა არის ხო, ან ლოგიკურია, თუ ქართულ საზოგადოებაში არის კონსენსუსი იმის შესახებ, რომ რუსეთი ერთმნიშვნელოვნად არის მტერი, მაშინ აქ კითხვები ჩდება, რატო გვინდა რომ ჩვენი ღვინო და მინერალური წყლები გაიყიდებოდეს მის ბაზარზე, რატომ უნდა ჩამოდიოდნენ რუსი ტურისტები, რომლებიც ასევე არის ელექტორატი იმ ხელმძღვანელობის, რომელიც გუშინ შეგინებული იქნა. აქ ჩდება კითხვები, ან მეორე მომენტია, მაშინ თუ კი ასე ხერხემალზე დგას საკითხი, ყოველმა ქართველმა დიდმა და პატარამ უნდა აისხას იარაღი, გავარდეს ტყეში პარტიზანად და დაიწყოს ომი და საბრძოლო მოქმედებები რუსეთის წინააღმდეგ. ასე გამოდის, ხო, ლოგიკურად? მე მეპარებ რომ ვიღაცამ აისხას აბჯარი და ასე შემდეგ, საერთოდ ეს ყველაფერი ჩემი აზრით იქნას მე ვუყურებ, ეს არის დიდი პოლიტიკური ბრძოლის ნაწილი. სამწუხარო უბრალოდ ის რომ საქართველოში და რუსეთში ხალხს არ ესმის ამის შედეგები საზღვარგარეთ. ჩვენთან მაგალითად ნაციონალური მოძრაობიდან დაწყებული და ყველა ოპოზიციური ფრთა ცდილობს არსებული ყველა მექანიზმებით მესჩვევებით მოეშოროს არსებული მთავრობა დღევანდელი მაგალითად და სამწუხაროდ ადამიანები არ ფიქრობენ იმას თუ რა შედეგები მოყვება ამას, იმიტომ რომ ჩვენ გამოდივართ ყვირით და მღერით იქ რაღაცა სიმღერებს პუტინის შესახებ, როცა ვაგინებ და ზუსტად იგივეა ჩემად რუსეთშიც. ეს ღვინის ემბარგო გასაგები რომ ეს გამოიწვევს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობაში უკუ შედეგს. იმიტომ რომ ისევ და ისევ გაგვახსენდება 2006 წელი, 7 წელი, 8 წელი, 9 წელი, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს რომ კაი, თუ მაგალითად საქართველოს საზოგადოება სამწუხაროდ არის მძიმე სოციო-ეკონომიკურ კრიზისში და ჩვენ როგორ ჩანს რაც მომენტებში გონება დაგვიბნელდა უკვე. იმის შემთხვევაში ტელემაყურებლის გასაგებად მინდა ვთქვა თქვენ სწორად მიანიშნეთ იმ პერიოდში, როდესაც იყო ემბარგო. მაშინ ამერიკის შეერთებულ შტატებს მართავდა ბარაკ ობამა და კონგრესი და სენატი ხშირად ხმას აძლევდა, რომ ფულად საკრედიტო ინიექციები დიდი ოდენობით მოწოდებოდა საქართველოს, მაგრამ ტრამპის პოლიტიკა სხვა არის. თუ კი ეს ჩვენ ჩამოგვეშალა ეს ეკონომიკის ეს სეგმენტი, რაზეც არის ახლა საუბარი, თქვათ, ეს იქნება ტურიზმი, ვაჭრობა თუ ასე შემდეგ, ეს ამის შევსება ჩვენი პარტნიორისგან უნდა მოხდეს ისევ ამ ფულად საკრედიტო ინიექციებით, როგორც ადრე ხდებოდა. მაგრამ ეს ვერ მოხდება. ანუ სად მივდივართ? ჩიხისკენ? არ სად არ მივდივართ, საქმე იმაშია ისევ და ისევ რომ მე ვფიქრობ რიგით მოსახლეობას ბოლომდე არ ესმით და დაერჩი ახალგაზრდებს, რომელიც დგანა იქ მიტინგზე, რა შედეგი მოყვება ამ ყველაფერს. მათ გააჩნია ისინი ცხოვრობენ საკუთარ Facebook-ურ რეალობაში, სადაც მიაჩნიათ რომ ამ ყველაფრით ისინი უკეთესი მომრწკენ სწავლენ, მაგრამ რეალობა არის ძალიან მწარე, არსებობს რიცხვები და არსებობს ფაქტოლოგია. რაც არ უნდა დღეს გააკეთო, ძირითადი მომხმარებელი შენი რესურსების არის პოსტსაბჭოთა სივრცე. იმით რომ შენ დღეს ახვალ და წახვალ პოსტსაბჭოთა სივრციდან ეს არის წარმოუდგენელი და შეუძლებელი, მაშინ შენი საბაზრო ეკონომიკა უბრალოდ დაგვიჩნდება ჩიხში და მორჩა. და მაგრამ ამასთანავე არიან მეორე ძალები, რომელსაც ეს აწყობთ რეალურად. ეს არ არის ამასთანავე გამახსენდა ეხლა ინტერნეტში, სოციალურ ქსელში დაიწყო კამპანია Spend to Georgia. ანუ იწვევენ საზღვარგარეთიდან ტურისტებს, რომ საქართველოს დაათვალიერონ და შესაბამისად დარჩეს მოგება საქართველოს. მაგრამ ეს მოხდა იმ ფონზე, როდესაც პუტინმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ მოახდინოს ყველა ამ რუსი ტურისტის ევაკუაცია, ევაკუირება საქართველოდან. ანუ ეს რომ ადრე დაწყებულიყო ეს სოციალური ქსელით მოწოდება ამ ტურისტების, ნუ გასაგები იქნებოდა რომ ეს არის ერთ-ერთი თქვათ მარკეტინგული ნაბიჯი, მაგრამ ამ ფონზე როცა ეს ხდება, უკვე როგორ გამოვთქვა უფრო სწორად, თავმოყარეობის მომენტიც დგება, ანუ მათხოვრობას გავს. ერთი მხრივ, იმიტომ რომ აქ კონკრეტულად ჩვენ ვიცით ის სეგმენტი უცხოელი ტურისტების, ვინც ჩამოვა, არ შეიცვლება ეს დიდად. შეიძლება 2-3%-ით შეიცვალოს. იმიტომ რომ აქამდე ამ წლების განმავლობაში ჩვენ მივიღებდით იმ სურათს, რომ ეს მზარდია ეს რიცხვი უცხოელი ტურისტების. მე ამ საკითხზე გაგიკვირდა ფსონი მაგ დადებული ჩემს ერთ კოლეგასთან, რომელსაც წამს რომ ეს მოძრაობა რეალურად ჩაანაცვლებს რუს ტურისტებს, თუმცა ეს ფიზიკურად წარმოუდგენელია. როგორ წარმოგიდგენთ თქვენ რომ ახლა ერთ-ერთ თვეში 2 მილიონი რუსი ჩანაცვლდეს ვინ უნდა ჩამოვიდეს. 2 მილიონი რუსი ეს არის ლატვიის, ლიტვის და ესტონეთის მნიშვნელოვანი მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი. ამიტომ ამის მე ვფიქრობ რომ ეს მოძრაობა არის ძალიან კარგი. უნდა გააგრძელოთ, თუმცა იმის მოლოდინო ამაშება ჩანს რუსის ტურისტები არის ისევ და ისევ ფაქტოლოგიას მოშორებული, ამიტომ ვფიქრობ რომ ჩვენი ეკონომიკა იყო ზად იმისთვის რომ ჩვენ მიიღოთ დარტყმას, განსაკუთრებით თუ რას თქვენ ბრძანეთ, ღვინოზე უკვე წავიდა ემბარგოს საუბარი, მათ შორის წყალზე ისევ, ამიტომ ჩვენ გველი საკმაოდ დიდი დღეს სახელმწიფო სათათბიროში ასევე განხილვა არის
ფულადი გზავნილების შეჩერების საკითხი და 9 მილიონამდე ეთნიკურად ქართველი ცხოვრობს, რაც გნებავთ ის დავარქვათ ემიგრანტები, მიგრანტები თუ ანუ ის ადამიანები არიან უკვე იქ რამდენიმე ათეული წელი ასიმილირებულები და ოჯახებს, რომლებიც საქართველოში დარჩათ, ნაწილი აქედან უგზავნის თანხას. მოდით ესეც ვთქვათ, აღვნიშნოთ, რომ რუსეთი დღეისათვის არის ნომერ პირველი ქვეყანა ფულადი გზავნილებით საქართველოში. მას უსწრებს ევროკავშირი, ოღონდ კრებითად. ანუ ყველა ქვეყნებიდან ერთიანად ევროკავშირი პირველ ადგილზეა, მაგრამ ცალ-ცალკე აღებული რუსეთი ნომერ პირველი ქვეყანაა, სადაც ყველაზე დიდი თანხა შემოდის გამოგზავნილი თანხის სახით საქართველოში. ეს რეალობა უკვე დიდი ხანი არის მოცემულობა და ეს ახლოს პერიოდში არ შეიცვლება, ვიმეორებ ისევ და ისევ მოსახლეობა და მთავრობა, მე ვფიქრობ მთავრობა უნდა აქტიურად ემზადებოდეს კიდევ უფრო დაძაბვის ეკონომიკური ვითარების, მოსახლეობა რომელიც წლები უკვე უკმაყოფილო დოლარის კურსს და მოემზადოს დოლარის კურსი კიდევ უფრო აიწევს. უბრალოდ, მაგრამ აქ ერთი შეკითხვა მიჩნდება მე მაგალითად, ვინ არის ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი გარდა მთავრობისა? ჩვენთან საერთოდ ეს კულტურა რომ ყოველ დროს ხან იყო გამსახურდია მე შევარდნაძე სააკაშო ანუ ყოველთვის ჩვენთან მთავრობა არის დამნაშავე და სამწუხაროდ ჩვენ არ ვსვათ კითხვას ოპოზიციის პასუხისმგებლობაზე იმ ძალებზე რომელიც რაღაცას მოუწოდებენ და მე ამ უკუშედეგებს აბრალებენ მთავრობა სამწუხაროდ ჩვენთან ოპოზიცია არის უაღრესად უპასუხისმგებლო და მიაჩნია საკუთარი მოგებისთვის ნებისმიერ ხერხი არის ბატონო არჩილ თქვენ ოპოზიციას ახსენებთ მაგრამ გაკეთდა განცხადებები პრეზიდენტის პრემიერ-მინისტრის აი ბახტაძე გამოვიდა განცხადებით იქ ინგლისურადაც დაწერა სოციალური ქსელის მეშვეობით აი ეს გაბუნიას გუშინდელ გამოხდომას შეაფასა უარყოფითად მაგრამ თავად ხელისუფლება თუ აკეთებს რამეს რომ აი ეს მზარდი მოდი თქვათ პირდაპირ რუსოფობიული გამოხდომები რაც არის ახლა რასაც ჩვენ რუსთაველზე უყურებდით ნაწილი აქ ნამდვილად იკვეთება. ხშირად ამბობენ და სხვათა შორის ქართველი ობიუაწელიც ხშირად ამბობს რომ აი რუსეთსაც აქვს არასწორი და ესეთი პოლიტიკა და წარმოვიდგინოთ უბრალოდ ძველ რომში თუნდაც როდესაც ომს უცხადებდნენ, კართაგენი იყო თუ ნუ მოკლედ ომს თუ აცხადებდა ძველი რომი, სენატში იბარებდნენ მოწინააღმდეგე მხარის სენატორებს თუ კვესტორებს და ასე შემდეგ და ეუბნებოდნენ რომ ჩვენ გიწყებთ ომს ამის და გამო. თუ ისინი ვერ გასცემდნენ პასუხს რომ რატომ არ უნდა დაეწყო რომის იმპერიას ომი, ნუ მაშინ იწყებოდა ეს ომი. მაგრამ თუ მათ ჰქონდათ მყარი არგუმენტები, სწორედ ასეა, საქართველოში ხშირად ამბობენ, რომ აი რუსეთს იქ არასწორი. აბა ბოდიშით, როგორი პოლიტიკა ექნება, რას პირდაპირ მიდის ტელეეთერებით მათი ხელისუფლების, რომელიც იმ ხალხმა აირჩია ლანძღვა და გაურკვეველია რა პრინციპებით ვებრძვით ჩვენ თუნდაც ამ ოკუპაციას. დიახ. აი თქვენს სათხედავთ გამოსავალს, ანუ არის თუ არა ხელისუფლების პასუხისმგებლობაც გარდა ოპოზიციის? არა, ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე არ ვსაუბრო ხშირად, იმიტომ სამწუხაროდ მე მეჩვენ ხელისუფლებამ დაუშვა რამდენიმე დიდი შეცდომა. პირველი შეცდომა იყო ის, რომ შეეცადა რაც ერთგვარი, რომ არ ეწყინებინა ჩვენი ეს სტრატეგიული მოკავშირეების და ხელისუფლებისთვის კოლაბორაციას არ უტყვი, მაგრამ რაც ერთგვარი შერიგების მცდელობა იყო ნაციონალურ მოძრაობასთან, მაგრამ მან არ გაითვალისწინეს, რომ ნაციონალურ მოძრაობას არის რეალურად რევოლუციური პარტია. მასთან შერიგება შეუძლებელია. ეს დასავლეთის მოწოდება იყო. მოწოდება დასავლეთ, მაგრამ ნებისმიერ სახელმწიფოს, მათ შორის საქართველოს და განსაკუთრებით იმ რეგიონში, სადაც ჩვენ ვართ, აქვს თავისი ბერკეტები საქმიანობის. მიხეილ სააკაშვილმა თავდადიზე ბრწყინვალედ დაიჩვენა, რომ სწორი სტრატეგიით, მასმედიით შეიძლება დასავლეთთან ბევრი რაღაცა გამოივაჭრო და ივაჭრო. სამწუხაროდ ამ მთავრობამ არ გამოავლინა საკმარისი ცოდნა სავარაუდოდ და სითამამე რომ ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებთან რამდენიმე მთავარი პოსტულატი დაელაგებინა და პირველი რაც იქნებოდა ეს არის ის რომ იგივე მაგას დაუბრუნდეთ პროტესტებს, ხო? რომ საქართველოში დიალოგი უნდა იყოს 7 წყნარი, არაფობიური, ასე შემდეგ და დაუშვებელი იგივე პარლამენტის შტორმით აღების მცდელობები მაგალითად. ხო? სწორედ ამიტომ არის დღევანდელი დღეს მთავრობა აღმოჩნდა რა, ანუ ძალიან ბევრი მხარე როგორც ჩანს, ჩათვალო მთავრობას არ შეუძლია კრიზისის მართვა და პირდაპირ განაცხადა კიდევაც ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენლად მთავრობაზე ბუკოჩავა, რომ ბატონ გახარეს არ შეუძლია მის გაკეთება. ეს ისევ და ისევ მთავრობის ბრალია. ესე იგი მთავრობამ აჩვენა თავისი სისუსტე და ოპოზიციას და სხვა მხარეს მიაჩნიათ, რომ თუ შეარყევენ საფუძვლებს, შეიძლება მთავრობა წავიდეს. აქამდე ვითარება არ უნდა მიეყვანა, არამედ ბატონ გახარეს ამ 2012 წლიდანვე უნდა აქტიურად ყოფილიყო მუშაობა იმაზე, რომ ის
ჯგუფები, რომლებიც არ აპირებდნენ კონსტიტუციურ ჩარჩოში წესიერად განვითარებული დემოკრატიის ფარგლებში დიალოგს მთავრობასთან, საზოგადოებასთან, მოხდარიყო მათი მარგინალიზაცია. ამისთანაც ჩვენ რას ვიღებთ? რომ რუსთავი 2, რომელიც არის კერძო არხი, დიახ, მაგრამ რომელსაც აქვს კაფიოდ არათუ ოპოზიციური პოლიტიკა, არამედ დაპირისპირებაში არის მთავრობასთან, ამ პირდაპირ გაგებით, არაერთხელ პირდაპირ მოუწოდებია პუჩისკენ მის წარმომადგენლებს. ეს არხი იმდენად გამაგრდა, რომ დღეს ფაქტობრივად ერთადერთი არხი, რომელსაც შეუძლია ეს პირდაპირ თასში ვიღაცა და არ იყოს რაც თავია დასჯილი. მე გარწმუნებთ, რომელიმე სხვა არხი, პირველი არხი, მეორე არხი, მესამე თქვენი არხი, რომ იგივე გაგეკეთებინათ, მთელი არასამთავრობო სექტორი შეკრებილი ქარტით, თქვენ დაგიპირისპირდებოდა, ის რომ დღეს რუსთავი შეუძლია ეს ყველაფერი გააკეთოს და ამაზე რეაქცია მხოლოდ მოქალაქეებს ექნება და არასამთავრობო სექტორი და ქარტა შემოიფარგლება იმით, რომ იტყვის, რომ ნუ კი გასაგებია ეს და საბუნჯოში მაინც გადააბრუნებენ ყველაფერს მთავრობას, ეს არის უკვე ძალიან მძიმე ფორმა, რომ ლიბერალები შეეცადნენ, აი ცნობილი ლიბერალები, ვინც საქართველოში მოღვაწეობენ, შეეცადნენ დღეს ერთგვარად გაემართლებინათ თავად ტელეარხის მიდგომა, ანუ ყოველ შემთხვევაში მათ გააკეთეს ასეთი მოწოდება, რომ გაბუნიას საკითხი უნდა გადაწყვიტოს თავად არხმა და არა საზოგადოებამ. იმიტომ რომ იმ სპონტანურად შეკრებილ აქციაზე, რაც რუსთავი 2-თან მოხდა, ხალხი ითხოვდა ამ გაბუნიას თქვათ მოშორებას იქიდან თუ ასე შემდეგ. და ეს უნდა გადაწყდეს მხოლოდ არხმა თავად მოიხადა ბოდიში. ანუ რა გამოდის, ის მისია უკვე შესრულდა და უკვე რაღაც ანტისხეულები გამომუშავდა არხს თავის შენახვის მიზნით. იცით რა არის, ისევ და ისევ მიმეორებ, საქართველოში უნდა იყოს ერთი სტანდარტი ყველაფრისთვის. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ესე იგი მარტო ბოდიში შეიძლება საქმე მოგვარდეს, მაშინ ბატონმა გახარიან ბოდიში მოიხადა, მიხეილ სააკაშვილმა ბოდიში მოიხადა. ბოდიშის მოხდა არის შესაძლებელი მაშინ, როცა შენი დანაშაული არის შესაბამისი ამ ბოდიშის. როცა შენ გადადგენ ნაბიჯი, რომელსაც საზოგადოებას მიაჩნია იყო ამორალური ან არასწორი ან დანაშაულებრივი, აქ ბოდიში საკმარისი არ არის. ამ შემთხვევაში მომიტინგები და მათ შორის ნაციონალური მოძრაობა ეთქოს რა ბატონი გიორგი გახარიას განთავისუფლებ რატომ? იმიტომ ბოდიში არ არის საკმარისი. ეს საზოგადოების გადასაწყვეტია ამ შემთხვევაში ბატონი გაბუნიას ბოდიში იქნება საკმარისი თუ არა. ის ლაპარაკიო არხმა თვითონ და გადაწყვიტოს, არხი თავისთავად არაფერს არ წარმოადგენს მისი მაყურებლის და საზოგადოების გარეშე. საერთოდ წარმოიჩინა ისე, რომ ეს არხი რაღაცა ვირტუალურ რეალობაში მცხოვრებს სადაც საკუთარ თავს უვლის, ეს საერთოდ არაფერ კავშირში რეალობასთან. თუმცა ამ შემთხვევაში ერთი რაღაც უნდა ვივთქვათ, სერგეი კაპანაძის მოსაზრებას სრულად ვიზიარებ. ნებისმიერ იმ ადამიანს, რომელსაც მიეჩნია, რომ რუსთავი 2 არ არის ქვეყნის წამყვანი არხი და საერთოდ ამ არხს არაფერი დემოკრატიას და საერთოდ არ აქვს, არ უნდა უყუროს ამ არხს და გარწმუნოთ რეიტინგები, როცა დაიცემა, მასში იქ აღარ გააგზავნიან რეკლამას და მოხდება კრიზისი, მორჩა. და არა პირიქით. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით საღამოს სტუდიის სტუმარი. მე შეგახსენებთ, ანალიტიკოსი არჩილ სიხარულიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა კი შემოგთავაზებთ გუშინ თბილისის სპორტის სასახლეში პატრიოტთა ალიანსის მიერ ჩატარებული კრების ჩანაწერს. მე კი გემშვიდობებით ნახვამდის.